მე ვარ ლაზარე ბაბუნაშვილი, ჩავირიცხე თბილისის სახელმწიფო სამედიცინო უნივერსიტეტში. მართლაც კი წარმოვიდგენდი. საერთოდ გითხრათ აქ რა აღმოჩნდებოდა? მასწავლებელი მყავდა, მან მირჩია სწორედაც რომ აი ამერიკული პროგრამა არის საუკეთესო და აქ გირჩევ ჩაბარებასო. მართულია მოხვედრაო რა თქმა უნდა. მიდიოდით ბაკურიანიდან სოფელში. ზუსტად იმ მომენტში როცა დაიდო ეს ჩარიცხვები ზონაში აღმოჩნდა, სადაც არ იყო ინტერნეტი, არ იჭერდა და ისეც უდოდ გავხდი, მეთქი აი მინდა ვნახო თქო რა შეიძლება სწრაფად და ნუ აი მე რომ ნახე და დაეწერა 100%-იანი გრანტი ჩაირიცხე იქავა, ამოვისუნთქე. თავის მაციჯდა და სამივე ასე აღმოჩნდა. თვითონ ლაზარემაც მითხრა ერთხელ რომ ეს არის პროფესია, როცა შენ სიცოცხლეზე მეტად ფასობს სხვის სიცოცხლე და მართლაც ესეა, რაღაც გარკვეული მისიონერი ხარ ცხოვრებაში, ესე მგონია, როცა ხარ ექიმი. სამედიცინოში ძალიან ბევრი განხრათგანაც არის. ახლა შეიძლება ქირურგია მინდა, მაგრამ ვფიქრობ, რომ შეიძლება მომავალში აზრი შემეცვალოს, იმიტომ რომ დიდი ხანია ხო სწავლა და ავთარე კომაროვი. ოქროს მედალზე დავასრულე. ეს უკვე იმაზე მეტყობს, ეს საკმაოდ პასუხისმგებლიანი ადამიანი, ან სხვა პასუხისმგებლობით უდგება ყველაფერს საერთოდ ცხოვრებაში. ყველა მაგაზე ხუმრობდა, რომ აი ეს ერთადერთი ექიმი ყოს კლასში, ამობდნენ #ლაზარე გადაგვარჩენსო.